2013 წლის საპრეზიდენტო არჩევნების თარიღი ცნობილია. Președintele გადაწყვეტილებით არჩევნები 31 ოქტომბერს გაიმართება. Მართველ გუნდს, რომლის საპრეზიდენტო კანდიდატი გიორგი მარგველაშვილია, გამარჯვებაში ეჭვი არ ეპარება. Ჩვენ მზად ვართ 27-ისთვისაც, 1 ოქტომბრისთვისაც პოლიტიკური მზაობა გვაქვს. Მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ საპრეზიდენტო არჩევნებს მოვიგებთ. Partea ერთიან კანდიდატს ივლისის ბოლოს პრაიმერის გზით გამოავლენს ნაციონალური მოძრაობა. Არჩევნებში მონაწილეობას აპირებენ შალვა ნათელაშვილი, ნესტან კირთაძე და ნინო ბურჯანაძე. Არჩევნების თარიღის გამოცხადებასთან ერთად საარჩევნო კამპანია ოფიციალურად გაიხსნა. Საარჩევნო კოდექსის თანახმად საარჩევნო სუბიექტები ამ დღიდან თანასწორი უფლებებით სარგებლობენ. Მათ შეუძლიათ მოამზადონ წინა საარჩევნო მოწოდებები, განცხადებები, წარწერები და ფოტომასალები. Პრეზიდენტობის კანდიდატი პარტიამ და ამ მრჩეველთა საინიციატივო ჯგუფებმა ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში კენჭისყრამდე არაუგვიანეს 50-მეათე დღისა უნდა წარადგინონ. Ერთიანი ნაციონალური მოძრაობის საპრეზიდენტო კანდიდატს პრაიმერი გამოავლენს. Დელეგატებთან შეხვედრები ქუთაისიდან გუშინ დაიწყო, სადაც პირველი ტურის გამარჯვებული გახდა ცნობილი. Გამოხუდა ყურადღება შეცდომებზე, რომელიც იყო დაშვებული გასული პერიოდის მანძილზე, როცა ხელისუფლებაში იყო ნაციონალური მოძრაობა. Საინტერესოა, რომ ორი მნიშვნელოვანი კომპონენტი გამოიკვეთა. Ეს იყო პირველ რიგში ზედმეტი ცენტრალიზება ხელისუფლების. Მეორე მნიშვნელოვანი საკითხი ძალიან კარგად ჩანდა ხედვა, თუ როგორ უნდა განვითარდეს ქვეყანა. Ნაციონალური მოძრაობის პრაიმერიში დავით ბაქრაძე, ზურაბ ჯაფარიძე, შოთა მალაშხია და გიორგი ბარამიძე მონაწილეობენ. გუშინ გამართულ შეხვედრაზე იმერეთისა და რაჭა-ლეჩხუმის 400-მდე დელეგატი შეიკრიბა. მათმა უმრავლესობამ ფარული კენჭისყრით დავით ბაქრაძეს მისცა ხმა. Მთავარი ამოცანა იყო გაჩვენებია საზოგადოებისთვის, რომ ნაციონალური მოძრაობა ყალიბდება აბსოლუტურად ახალი ტიპის პარტიად. Პარტიად, სადაც გადაწყვეტილება მიიღება არა ერთი, ორი ან ხუთი ადამიანის მიერ, არამედ პარტიის ყველა წევრის მიერ. Გამარჯვების იმედი ჯერ კიდევ მაქვს, ეს ყველაფერი ტური იყო, კიდევ ხუთი ტურია დარჩენილი. Სამწუხაროა, რომ მაინც და მაინც იმ დებატებში დავმარცხდი, რომელიც ეკონომიკის საკითხებს ეხებოდა, იმიტომ რომ მე მაინც ძირითადად ამ საკითხებზე ვარ ფოკუსირებული. Თბილისის საკრებულოში ერთიანი ნაციონალური მოძრაობა უმრავლესობაში აღარაა. Დღეს ფრაქციის თავმჯდომარემ კოკი იონათამიშვილმა პარტია დატოვა. Მან გადაწყვეტილების მიზეზა დაასახელა, რომ პარტია ვერ უმკლავდება ახალ გამოწვევებს და ვერ მოახდინა განახლება. ბუნებრივ არის თავშესაფარს არ ვეძებ ქართულ ოცნებაში. Არც მიფიქრია გადასვლა, თუნდაც იმიტომ, რომ განცხადებას თუ გაეცნობეთ, იქ ჩემი ხედვა ამ პოლიტიკურ ეკლექტიკურ გაერთიანებასთან დაკავშირებითაც დავაფიქსირე. Ჯერჯერობით ვიქნები დამოუკიდებელი წევრი, შემდგომ ნახოთ რა მოხდება. Საკრებულოში უმრავლესობის დაკარგვასთან დაკავშირებით განცხადება თბილისის მერმა, იგი უგულავამაც გააკეთა. მისი თქმით, ის მზადაა ნებისმიერი კონფიგურაციის საკრებულოსთან ითანამშრომლოს. Მე ეს თანამშრომლობა ის სურვილი არაერთის გამო მითხავს. Მე მიმაჩნია, რომ საკრებულოში ბრძოლის ხაზი არა სკამებზე უნდა გადიოდეს, არამედ უნდა გადიოდეს იმ პრობლემების მოგვარებაზე და ხელშეწყობაზე, რომელიც თბილისელებს აქვთ. ნაციონალურ მოძრაობას საკრებულოში 23 წევრი დარჩა. გადაწყვეტილების მისაღებად კი 24 დეპუტატის ხმა საჭირო. ჯერჯერობით უცნობია, შეიქმნება თუ არა საკრებულოში ახალი უმრავლესობა. Ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში დაკითხვაზე დაბარებულ თბილისის საკრებულოს კიდევ ერთ წევრს, მამუკა გუგეშაშვილს, კითხვები პლასტიკურ ბარათებთან დაკავშირებით დაუსვეს. Ძირითადად მე ვიყავი, ვიცოდი თუ არა ამ პლასტიკური ბარათების არსებობა, რომელზეც მე ვუთხარი, რომ მე საერთოდ წინ შესვლისთანაც ვთქვი და ეხლაც ვიძახი, რომ არანაირი პლასტიკური ბარათების არსებობა მე არ ვიცოდი. გაგრძელება თუ არა დაკითხვა, ალბათ ეს იქნება დამოკიდებული დარჩები თუ არა ნაციონალურ მოძრაობაში, თუ დარჩები ალბათ დაკითხვაზე კიდე დამემარებენ. Თბილისის მერიის 4 მაღალჩინოსანი რუსთავის საქალაქო სასამართლომ დაკავების პროცესში არსებული საპროცესო ნორმების დარღვევების გამო პატიმრობიდან გაათავისუფლა. შესვენების შემდეგ კი ახალი განჩინების მიხედვით 4 ბრალდებულს 2-თვიანი წინასწარი პატიმრობა შეუფარდა. რუსთავის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას მერიის მაღალჩინოსნებისთვის პატიმრობის შეფარდების შესახებ ბრალდებულების ადვოკატები თბილისის სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებენ. ამ თემასთან დაკავშირებით თბილისის მერმა დეტალური ინფორმაცია დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს მიაწოდა. უგულავას განცხადებით საზოგადოების მაღალი ინტერესიდან გამომდინარე გამოძიება გამჭვირვალედ უნდა ჩატარდეს. Არავინ არ არის წინააღმდეგი, რომ თუ რაიმე შეკითხვა არსებობს, გამოძიება ჩატარდეს. რატომ ვიყავით ჩვენ გუშინ რუსთავის სასამართლოში? იყო თუ არა ეს წინასწარ გამიზნული?
რომ Rustavi სასამართლოზე ზემოქმედება შედარებით ადვილი იყო პროკურატურის მხრიდან. Რატომ ხდება რომ ადამიანებს აკავებენ ერთი და იგივე საქმეზე სამჯერ და ორჯერ უშვებენ? Ეს ყველაფერი არის ის შეკითხვები, რომლებიც ლეგიტიმურად დგას ამ საქმესთან დაკავშირებით. Საქართველოში ევროკავშირის ელჩის ფილიპ დიმიტროვის განცხადებით, ევროკავშირი მსგავს პროცესებს აქტიურ მონიტორინგს უწევს. დაკავებულთა პროცესის კანონის უზენაესობით დაცვით განხორციელებას მოითხოვს ამერიკის ელჩი რიჩარდ ნორლანდიც. Mă bărgăr aghniștărăm, cu ăla perzărat, juridiul procedurăvătăn aris dacavșirebuli monitoringi ძალიან დიდი ყურადღებით. Europulii standartebis mihedit una განხორციელდეს. Ჩვენ ყველა ამ პროცესს დავაკვირდებით. Იმედია რომ სამართალ დამცავები არანაირი ეჭვის საბავს არ მოგცემენ, რადგან ეს ძალიან საშიში იქნება საქართველოსთვის და მისი რეპუტაციისთვის. Ჩვენ თვალს ვადევნებთ დაკავებების ამ პროცესს, მონიტორინგს უწევთ ისევე როგორც სხვა მნიშვნელოვან საკითხებს. Ჩვენს ინტერესს იწვევს როგორ ჩატარდება პროცესები და რამდენად იქნება დაცული კანონის უზენაესობა. Მაისის თვეში ეკონომიკური ზრდა გაჩერდა. Ამას საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ეკონომიკური ზრდის წინასწარი შეფასება აჩვენებს. Sakstatis წინასწარი შეფასებით, წინასწლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 2013 წლის მაისში ეკონომიკის რეალურმა ზრდამ 0% შეადგინა. Ეკონომიკური ზრდის მაჩვენებელი ქვეყნის პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა და პრემიერ-მინისტრის მრჩეველმა ეკონომიკურ საკითხებში გია ხუხაშვილმა შეაფასეს. ხუხაშვილის შეფასებით ეკონომიკურ მაჩვენებელზე ატეხილი წივილ-კივილი საინტერესო არ არის. მიხეილ სააკაშვილის შეფასებით საქართველოს ეკონომიკა კატასტროფულ სიტუაციაშია. Გასაგებია რომ არის გარკვეული შეფერხებები. Ეს უფრო ფსიქოლოგიური ბარიერია გარდამავალ პერიოდში, როდესაც ესეთი რეჟიმი ირღვევა. ყველა დაწყნარდეს და დამშვიდეს. Ყველაფერი კარგად იქნება, ძალიან კარგად. ეკონომიკური აღმავლობაც იქნება, სოციალური წინსვლაც და ხალხიც თავისუფალი იქნება. Მის გათვალისწინებით რომ თბილისში ყოველთვის ბევრად მეტის დავიდა რეგიონებში, ეს ნიშნავს იმას რომ საქართველოს რეგიონებში დაწყებულია ფართომასშტაბიანი ეკონომიკური სტაგნაცია. Არასოდეს შევარდნაძის დროის შემდეგ, გარდა ერთი გამონაკლისა 2008 წლის მსოფლიო კრიზისის და ომის წლისა, საქართველო არ ყოფილა ასეთ ეკონომიკურ მაჩვენებლების პირობებში, საქართველოს ეკონომიკა არ ყოფილა ასეთ კატასტროფულ სიტუაციაში. Სოფელ სამთაწყაროში ადგილობრივი მუსლიმური თემის ხოჯას მეუღლეს ფიზიკურად გაუსწორდნენ. Ნიგზიანისა და წინწყაროს შემდეგ სამთაწყარო უკვე მესამე სოფელია, სადაც მუსლიმებს რელიგიური ნიშნით ავიწროვებენ. Რომე დავეცი ძირში უკან იმის მერე წავიდნენ და გავიდნენ ჭიჭკარს გარეთ. სიტყვიერი შეურაცხყოფა იყო ძალიან ბევრი. მოჰკლავთ, ამეღამ დაგწვავთ, თქვენღამე აღარ გაგიქნდება თქვენსა. წადით, რაჟდახართო, ჩალაგეთ, მარე ვარგიო და წადით აქედან. სოფელში რელიგიური უმცირესობის მიმართ აგრესია მას შემდეგ იმატარაც, მუსლიმებმა სამლოცველოს მოსაწყობად სახლი იყიდეს. გასულ პარასკევს ლოცვის შემდეგ 200-მდე მართლმადიდებელი თანასოფლელი ხოჯა სულიკო ხოზრევანიძის სახლთან შეიკრიბა და სოფლიდან გაძევებითა და ჩაქოლვით დაემუქრა. შინაგან საქმეთა სამინისტროს რეაგირებისკენ მოუწოდებენ სახალხო დამცველი და არასამთავრობო ორგანიზაციები. Ყველა ზომა უნდა მიიღოს სახელმწიფომ, რათა როგორღაც ეს პრობლემა დამთავრდეს და თუ რამე დარღვევა იყო და ჩვენი შეფასებით იყო ასეთი, მას უნდა გაეცეს აუცილებლად სამართლებრივი პასუხი. დაძაბულობა კვლავ გრძელდება, უკვე მერამდენი კვირა არის. ჩვენი რეკომენდაცია შინაგან საქმეთა სამინისტროსთან მდგომარეობს იმაში, რომ უნდა მოხდეს კონკრეტული დამნაშავების დასჯა მსგავ სიტუაციებში. სხვანაირად ეფექტი იქნება გაცილებით მცირე და კვლავ განმეორდება მსგავს შემთხვევაში. Არასამთავრობოთა შეფასებით რელიგიური კონფლიქტების გავრცელება წინა მსგავ შემთხვევებში სახელმწიფოს არასათანადო რეაგირებამ განაპირობა, როდესაც ის გვერდზე გადგა და პრობლემის მოგვარება სასულიერო პირებს მიანდო. როდესაც წარმოიშობა რელიგიურ ნიადაგზე დაძაბულობის წყარო, სახელმწიფო და მათ შორის მე ვალდებული ვართ, რომ ჯერ ეკლესიებს მივცეთ ინციდენტის ამოწურვის საშუალება. Ომბუდსმენის რეკომენდაციის მიუხედავად, არც წინა ორ და არც უკანასკნელ შემთხვევაში პასუხისმგებლობა არავის დაკისრებია. ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში რიჩარდ ნორლანდი შეშფოთებულია მუსლიმების რელიგიური ნიშნით შევიწროვების შემთხვევებით. ამერიკის ელჩმა სამთაწყაროში განვითარებულ მოვლენებზე კომენტარი სახალხო დამცველთან შეხვედრის შემდეგ ააკეთა.
No, you're right that this მუსლიმებისთვის ლოცვის უფლების არ მიცემა ჩვენში უკვე გარკვეული პერიოდია შეშფოთებას იწვევს. Მე დარწმუნებული ვარ, რომ თავრობას გაცნობიერებული აქვს ეს საკითხი და მზადა იმოქმედოს. ეს არის საკითხი, რომელსაც ჩვენ ძალიან სერიოზულად ვეკიდებით. იმისათვის, რომ მომავალში ასეთი ინციდენტი აღარ მოხდეს, ყველას ერთად მოუწევს ამ თემაზე მუშაობა, რადგან რელიგიური თავისუფლების აღსარებლობა კონსტიტუციითაა გათვალისწინებული. Წლის ბოლომდე უცხოელებზე სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწა ვეღარ გაიყიდება. ცვლილება სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის საკუთრების შესახებ საქართველოს კანონში პარლამენტმა მესამე მოსმენით დაამტკიცა. ცვლილება ეწინააღმდეგება ერთი წლის წინ მიღებულ საკონსტიტუციო გადაწყვეტილებას. 2012 წლის 26 ივნის საქართველოს კონსტიტუციური სასამართლოს პლენუმმა მიიღო გადაწყვეტილება, რომლითაც უცხოელზე სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის გასხვისებაზე არსებული ყველა აკრძალვა გააუქმა. Საკონსტიტუციო ნორმის ხელახლა მიღება აკრძალულია. Როდესაც ჩვენ მოქალაქეს ამის უფლებას აძლევ, სასოფლო-სამეურნეო მიწის საკუთრების უფლებას ან მემკვიდრეობის უფლებას და სხვა ქვეყნის მოქალაქეს არ აძლევ, ეს არის დისკრიმინაციული და ამდენად არღვევს საკუთრების უფლებას ისევე როგორც დისკრიმინაციის აკრძალვის მოთხოვნებს. Ამიტომ შემოთავაზებული პროექტი, რომელიც უკვე დაამტკიცა პარლამენტმა, ანუ შემოთავაზებული ცვლილებები, მე ვფიქრობ, რომ სწორედ ამ ნაწილში ეწინააღმდეგება საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას და საქართველოს კონსტიტუციას. ახალი რეგულაციები პარლამენტის თავმჯდომარემ დავით უსუფაშვილმა განმარტა. Parlamentul მიიღო გადაწყვეტილება მორატორიუმის გამოცხადების თაობაზე. Ეს არანაირად არ ეხება იმ საკუთრებს, რომელთაც მიწის ნაკვეთები კანონით დადგენილი წესით ჰქონდათ შეძენილი. Ეს იმას ნიშნავს, რომ მომავალში ვერც საქართველოს მოქალაქე და ვერც უცხოელი სხვა უცხოელზე მიწას ვერ გაყიდის. Მიწა შესაძლოა გადაეცეს ხანგრძლივი იჯარით ან სხვა პირობებით. Ეს არანაირ კავშირში ინვესტიციების შეფერხებასთან არ არის. Შეფერხდება მიწაზე საერთაშორისო ფასის ჩამოყალიბება საქართველოში. Შეფერხდება ასევე ინვესტიციები, პოტენციური ინვესტიციები, რომელიც როგორც წესი მოყვება მიწის შეაზიანებას. Გარდა ამისა, სავარაუდოდ ამიდან გზის შემოვლის გზების პროცესში იქნება რაღაც არაფორმალური გარიგებები, ვითომ არენდა, ვითომ სხვა ფორმით შეთანხმებები პოტენციურ ინვესტორსა და მესაკუთრეს შორის. Ამიტომ ეს ტიპის ხელშეკრულებები შეიძლება არალეგალურიც იყოს ხშირ შემთხვევაში. Germanul გამოცემა Der Spiegelis მიერ გავრცელებული ინფორმაცია, რომლის მიხედვითაც ამერიკის შეერთებული შტატები გაეროსა და ევროკავშირის ოფისებს ვაშინგტონსა და ბრიუსელში ფარულად უსმენ და ოფიციალურმა გერმანიამ უარყოფითად შეაფასა. Კანცლერ ანგელა მერკელის წარმომადგენლის განცხადებით, მედიის მიერ გავრცელებული ინფორმაციის დამტკიცების შემთხვევაში ამერიკის ქმედება გერმანიისთვის ცივი ომის მსგავსი მიუღებელი საქციელი იქნება. ევროკავშირის შეერთებული შტატებისგან ახსნა განმარტებას ითხოვს. Germanii საგარეო საქმეთა სამინისტრო კი ამერიკის ელჩს საკითხის განხილვისკენ მოუწოდებს. Დღეს ოფიციალურმა ჩინეთმა განაცხადა, რომ საჭიროა საერთაშორისო წესების არსებობა, რაც ინტერნეტ სივრცეში ჯაშუშობის პრობლემას დაარეგულირებს. Კომპიუტერული ჯაშუშობა ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ჩინეთს შორის სადავო საკითხია. ამერიკელთა აზრით ინტერნეტ შეტევები და შპიონაჟი ტერორიზმის წინააღმდეგ საბრძოლო იარაღია. Ჩინეთი კი ამერიკის შეერთებულ შტატებს კიბერუსაფრთხოებასთან დაკავშირებით ორმაგ სტანდარტებში ადანაშაულებს. Არგუმენტად ამერიკის ყოფილ ჯაშუშ ედვარდ სნოუდენზე გამოცხადებულ ძებნას ასახელებს, რომელიც შეერთებული შტატების სათვალთვალო ტაქტიკის შესახებ საუბრობდა. Britanetis hercogi, princi Williami da misi meukle Catherine, ivlisis shuarizqvebshi pirveli shvilis dabadebas elian. Წყვილმა განაცხადა, რომ სამეფოს რამდენიმე ტრადიციას დაარღვევენ და თანამედროვე მშობლები იქნებიან. პრინც უილიამის თქმით, ის სამშობიარო ოთახში ფანჯრიდან ვერტფრენის გამოყენებით შევა. იქნება მზრუნველი მამა და შვილის აღზრდის ყველა ასპექტში ჩაერთვება. პრინც უილიამი და ქეითი ასევე დაარღვევენ კიდევ ერთ სამეფო წესს და ბავშვს ძიძის გარეშე თავად აღზრდიან. Ოფიციალური სამეფო ცნობით ბავშვის ქესი ამ დროისთვის ცნობილი არ არის. Გავრცელებული ინფორმაცია თითქოს კეთრინი გოგონას დედა გახდება, სიმართლეს არ შეესაბამება.